წმიდა მღვდელმთავარი დიმიტრი როსტოველი დღითი დღესათქმელი ხუთგზის ლოცვები ყოველად წმინდა ღმრთის მშობელ მარიამის მიმართ. ერთი ღმერთშემოსილი ბერი იდგა, რომ ლოცვად მოვიდა აღტაცებაში და ესმა ხმა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს, რომელიც მიმართავდა ყოვლადწმინდა დედასთვისაც და ეუბნებოდა: მარქვი დედაო, რაოდენი დიდი ტკივილი დაითმინე ჩემს გამო მიწიერ ცხოვრებაში. ყოვლადწმინდამ მიუგო ძეო ჩემო და ღმერთო ჩემო, შენს გამო ხუთი დიდი ტკივილი დავითმინე დედამიწაზე. პირველი მესმა რა სვიმეონ წინასწარმეტყველისაგან რომ მოიკვლებოდი. მეორე გეძებდი რა იერუსალიმში და სამი დღე ვერ გიხიდე. მესამე მესმა რა რომ შეპყრობილ იქმენ ჰურიათაგან. მეოთხე ოდეს ავაზაკთა შორის გიხილე ჯვარცმული. მეხუთე გიხილე რა საფლავად დადებული. და მიუგო მას უფალმა: დედაო ჩემო, ვინც მოიხსენოს შენი ყოველი ტკივილი დღითი დღე, ჩემს ლოცვასთან, რომელიც არს მამაო ჩვენო და მთავარანგელოზის ხარებასთან ერთად, რომელიც არს ღმრთის მშობელო ქალწულო გიხაროდენ. პირველი ტკივილის მოხსენებისათვის მივანიჭებ ცოდვათა თვისთა განცდას და სინანულს მათზედ. მეორე ტკივილის მოხსენებისათვის შევუნდობ ყველა ცოდვას. მესამე ტკივილის მოხსენებისათვის დავუბრუნებ სათნოებებს ცოდვით განდრეკილთ. მეოთხე ტკივილის მოხსენებისათვის სიკვდილის ჟამს ვაზიარებ საღმრთოსა ხორცსა და სისხლსა ჩემსას. მეხუთე ტკივილის მოხსენებისათვის მე თვით მივიახლევი მას ამა სოფლიდან განსვლის ჟამს და თვით მივიღებ მის სულს საუკუნო სასუფეველში. ამენ. ღმერთშემოსილი მამის ამ ხილვის შემდგომ წმიდა მღვდელმთავარმა დიმიტრი როსტოველმა შეადგინა შემდეგი ლოცვა. ხუთგზის ლოცვები, შესავალი ლოცვები. დიდება შენ და ქრისტე ღმერთო ჩვენ, რომელმან არაც არ გვწმიდე ჩვენ ცოდვილნი უშვილოებათა შინა ჩვენთა, არამედ ითმენ აქა მომდე შეცოდებათა ჩვენთა. ღირს გყავ ჩვენ უფალო დღეინდელ 300 დღესა დაცვად უცოდველად, მონიჭებადე ჩვენ და არცა სიტყვით, არცა საქმით, არცა გონებით. გაანგარისხებდე ჩვენ შემოქმედსა ჩვენს, არამედ ყოველი საქმე ჩვენი ზრახვა და განსჯა იყოს სადიდებელად ყოვლადწმინდისა სახელისა შენისა. უფალო მოცხალე გვექმენ ჩვენ ცოდვილთ, ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისასა ამა სოფლიდან განსვლის ჟამს და აღსრულებისა შემდგომ. ნუ დაგვიტევებ ჩვენ. ლოცვა ესე წარსთქვი მუხლმოდრეკელმა. უფალო იესო ქრისტე ძეო ღმრთისაო, მიგვიღე წიაღსა შენსა მომკვდარნი სულითა და გონებით, მიიგვიღე ჩვენ ცოდვილნი უძღებნი შემწიფლებულნი სულითა და ხორცით, განგვითმე მტრობით გაყინულნი გულნი და ნუ მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან, ნუ გვასმენ მეუფეო არა გიცით თქვენ, არამედ ისმინე ხმა ლოცვისა ჩვენისა, გვიხსენ ჩვენ რამე თუ გაქოს დიდი წყალობა და არა გნებავს წარწყმედა ცოდვილთა, არ დაგეხსნებით შემოქმედ ჩვენსას და არცა განგიდგებით რაითა გასმინოთ ხმა ჩვენი და მოგვიტევო შეცოდებანი ჩვენი მეოხებითა ლოცვითა ყოვლადწმინდისა დედისა შენისათა შუამდგომლობითა წმიდათა უსხეულოთა ზეცისა ძალთაითა წმინდისა დიდებულისა მცველისა ანგელოზისა ჩემისა წმიდათა დიდებულთა მცველთა ანგელოზთა ჩვენთა წინასწარმეტყველისა და წინამორბედისა და ნათლის მცემელისა იოვანესითა ღმრთისმეტყველთა მოციქულთა წმიდათა და ღვაწლის მძლეთა მოწამეთა ღირსთა და ღმერთშემოსილთა მამათა ჩვენთათა და ყოველთა წმიდათა შენთაითა შეგვიცხალე და გვიხსენ ჩვენ ცოდვილნი. ამენ. სახელითა მამისათა და ძისათა და სულის წმინდისათა ამინ. ლოცვითა წმიდათა მამათა ჩვენთათა უფალო იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო შეგვიწყალენ ჩვენ ამინ. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და მეუფეო ზეცათაო ნუ გეშინის მცემელო სულო ჭეშმარიტებისაო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა საუნჯეო კეთილთაო მომნიჭებელო ცხოვრებისაო, მოვე და დაემკვიდრე ჩვენს შორის და წმიდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიწისა და აცხოვნენ სახიერო სულნი ჩვენი. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო გვდაო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო გვდაო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო გვდაო, შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსაც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ყოვლად წმიდაო საემბაო შეგვიწყალენ ჩვენ უფალო გვიხსენ და გვილხინე ცოდვათა ჩვენთაგან მეუფეო შეგვინდე უშვილოებანი ჩვენი. წმიდაო მოიხილე და განგკურნენ უძლურებანი ჩვენი. სახელისა შენისათვის უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსაც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნება შენი ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი ვითარცა ჩვენ მივუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. რამე თუ შენი არის სუფევა ძალი და დიდება მამისა და ძისა და წმინდისა სულისაც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ღმერთის მშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებლო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არის ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა. ლოცვა პირველი ჰოი გულმოწყალეო დედაო ქალწულო მარიამ, ცოდვილნი და შემწიკლებულნი მონანი შენი და მხევალნი შენი, მოვიხსენებთ ტკივილსა შენსა, გესმარა სვიმეონ წინასწარმეტყველისაგან, რომ მოჰკვლიდნენ უმოწყალო ძესა შენსა და ღმერთსა ჩვენსა იესო ქრისტესა. მოგართუამთ ლოცვასა ამას და ხარებას მთავარ ანგელოზისასა, მithვალე ღირსება და ხსენება ტკივილისა შენისა და ევედრე ძესა შენსა და ღმერთსა ჩვენსა იესო ქრისტესა, რაითა მოგვანიჭოს ცოდვათა ჩვენთა შეცნობა და სინანული მათზე და ამენ. მამაო ჩვენ, რომელი ხარ ცათაშინა, წმიდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნება შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მივუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. რამე თუ შენი არის სუფევა ძალი და დიდება მამისა და ძისა და წმინდისა სულისაც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ღმერთის მშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებლო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა. ლოცვა მეორე. ჰოი ყოლად ნეტარო და ყოლად უბიწოო დედაო ქალწულო, მიიღე ჩვენ ცოდვილთა და შემწიკლებულთა მონათა შენთაგან და მხევალთა შენთაგან. ლოცვა ეს და ხარება მთავარ ანგელოზისა, ღირსება და ხსენება ტკივილისა შენისა, რომელი განიცადევდეს დაგკარგე ძე შენი უფალი ჩვენი იესო ქრისტე იერუსალიმს ტაძარსა შინა და სამ დღე არ გეხილვა იგი, მას ევედრე და გამოითხოვე მისგან ყოველთა ცოდვათა ჩვენთა მიტევება და დატევება მათი ყოვლად სადიდებელო. ამენ. მამაო ჩვენ, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასე და პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მივუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. რამე თუ შენი არის სუფევა ძალი და დიდება მამისა და ძისა და წმინდისა სულისაც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ღმერთის მშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებლო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა. ლოცვა მესამე. ჰოი დედუფალო სათვთოისაო ყოლად კურთხეულო ზალო ღმრთისა მშობელო, მიითვალე ჩვენ ცოდვილთა და შემწიკლებულთა მონათა შენთაგან და მხევალთა შენთაგან ლოცვა ეს და ხარება მთავარ ანგელოზისა, ღირსება და ხსენება ტკივილისა შენისა, ოდეს ძე შენი უფალი ჩვენი იესო ქრისტე შეკრულ იქნა და შეპყრობილ მას ევედრე, რათა დაგვიბრუნოს სათნოებანი ჩვენი ცოდვით განდრეკილნი, ხოლო შენ ყოლად წმიდაო გადიდებთ უკუნისამდე. ამენ. მამაო ჩვენ, რომელი ხარ ცათაშინა, წმიდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იღავნება შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მივუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. რამე თუ შენი არის სუფევა ძალი და დიდება მამისა და ძისა და წმინდისა სულისაც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამენ. ღმერთის მშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებლო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა. ლოცვა მეოთხე. ჰოი გულმოწყალებისა წყარო ქალწულო,. ღმრთისა მშობელო, მშობელო, მიითვალე ჩვენ ცოდვილთა და შემწიკრულებულთა მონათ შენთაგან და მხევალ შენთაგან ლოცვა ეს და ხარება მთავარ ანგელოზისა, ღირსებად და ხსენებად ტკივილისა შენისა. ოდეს ავაზაკთა შორის ჯვარცმული იხილე ძე შენი, უფალი ჩვენი იესო ქრისტე, მასევე დრე ღმრთის მშობელო, რაითა მოიღოს წყალობა თვისი ჟამსა სიკვდილისა ჩვენისასა და გვაზიაროს საღმრთოსა ხორცსა და სისხლსა თვისა. ხოლო შენ მეოხო ჩვენო გადიდებთ უკუნისამდე. ამენ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმიდა იყავნ სახელი შენი, მოვედი სუფევა შენი იღავნება შენი ვითარ ცათაშინა. ეგრეცა ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. რამე თუ შენი არ სუფევა ძალი და დიდება მამისა და ძისა და წმინდისა სულისაც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ღმრთის მშობელო ქალწულო გიხაროდენ. მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა. ლოცვა მეხუთე. ო ისასო ჩვენო ყოვლადწმინდაო ქალწულო ღმრთისა მშობელო, მიითვალე ჩვენ ცოდვილთა და შემწიკრულებულთა მონათ შენთაგან და მხევალ შენთაგან. ლოცვა ესე და ხარება მთავარ ანგელოზისა, ღირსება და ხსენება ტკივილისა შენისა, ოდეს იხილე ძე შენი უფალი ჩვენი იესო ქრისტე საფლავად დადებული, მასევე დრე ღმრთის მშობელო რაითა მოგვევლინოს ჟამსა სიკვდილისა ჩვენისასა და მიიღოს სულნი ჩვენი საუკუნო სასუფეველსა შინა. ამენ. ჰოი ყოვლად მოწყალეო ქალწულო დედუფალო ღმრთის მშობელო, მონათა შენთა და მხევალთა შენთა მოყვარეო, მტრედო უმანკოო, ცისა და მიწის მპყრობელო დედუფალო შემწყნარებელო ყოველთა შენ და მიმოლტოლვილთა ლოცვითა, მწუხარეთა ნუგეშინის მცემელო მიითვალე ჩვენ ცოდვილთა და შემწიკრულებულთა მონათა შენთაგან და მხევალთა შენთაგან ხუთგზის ლოცვა ესე, სადა მოვიხსენებთ ეგრეთუე მიწიერ და ზეციურ სიხარულთ შენსას. მიწიერი სიხარული, გიხაროდენ რომელმან უთესლოდ მუცლად იღე უფალი ჩვენი იესო ქრისტე. გიხაროდენ რამე თუ უმტკივნეულოდ იტვირთე იგი წიაღსა შინა შენსა. გიხაროდენ რომელმან შევ სასწაულებრივად, გიხაროდენ რომელმან მიიღე მოკვთაგან ძღვენი და თაყვანისცემაი. გიხაროდენ რამე თუ უპოვე მოძღვართა შორის ძე შენი და უფალი შენი. გიხაროდენ რამე თუ შობა შენი მრავალს აღადგეს მკვდრეთით. გიხაროდენ რამე თუ იხილე ზეცა და აღმავალი შემოქმედი შენი, შენ თვით ამაღლდი მასთან სულითა და ხორცით. ზეციური სიხარული. გიხაროდენ უბიწოებისა შენისათვის ანგელოზთა და ყოველთა წმინდათა უწმინდესო. გიხაროდენ რამე თუ წმინდისა საემბისა მახლობელად ბრწყინავ. გიხაროდენ მშვიდობის მყოფელო ჩვენო, გიხაროდენ ყოველთა ზეციურთა ძალთა მპყრობელო. გიხაროდენ რომელსა გაქუს უმეტესი კადნიერება. წინაშე ძისა შენისა და ღმრთისა. გიხაროდენ დედაო ყოველთა შენ და მოლტოლვილთაო. გიხაროდენ რამე თუ სიხარული შენი არ წყდება უკუნისამდე. ამენ. და წარმოგვიდეგს ჩვენო ღირს ჭეშმარიტისა შენისა აღთქმისაებრ, ჟამსა განსვლისა ჩვენისასა ამა სოფლითგან და წარგვიზეღო ზეციური იერუსალიმისაკენ, სადა მეუფე ბრწყინვალე ძისა შენისა და ღმრთისა ჩვენისა თანა, რომელსა ჩვენის ყოველი დიდება, პატივი და თაყვანისცემა თანა მამით და სულიწმინდით მისითურთ აც და დაუსრულებელთა საუკუნეთა. ამენ. შეგინებულთაგან ბაგეთა, საძაგელთაგან გულთა, არაწმინდათაგან ენათა, სულთაგან წიკულო ევანესთა, მიითვალე ყოვლადწმინდაო დედუფალო, ქება ესე სიხარულო ჩვენო. მიითვალე ვითარცა ქვრივისა ორი მწვლილი და მოგვანიჭე მადლი გიძღვნა ძღვენი ღირსი დიდებისა შენისა ოხი, ყოვლისა მპყრობელო, ყოვლადწმინდაო ქალწულო დედუფალო ცათა სასუფევლისაო, რამე თუ გნებავს და ძალგიც. გვასწავე ვითარ მოგმართოთ შენ დედას უფლისას მხოლოსა საფარულსა და ნუგეშინის მცემელს ცოდვილთასა. გიხაროდენ დედუფალო, რამე თუ დაცემულნი ცოდვათა შინა, სიხარულით გიხმობთ შენ ყოვლად ქებულო დედაო ქრისტეს ღმრთისა ჩვენისაო. ამენ. ვუმზერთ ხატსა შენსა წმინდასა, ვითარცა თვით შენ, ღმრთის მშობელო, მტკიცე რწმენით, სულითა და გულით შეგივრდებით და თაყვანს გცემთ მარად ყრმა იესუთი, რომელი გიპყრიე ხელთა შენთა, ღმრთივ შვენიერად გადიდებთ და გევედრებით ცრემლით, დააგვიფარე საფარველითა შენითა, ხილული და უხილავ მტერთაგან, რომელმან ადამიანის მოდგმა ღირსხავ ცათა სასუფეველისა. ამინ. ღირს არს ჭეშმარიტად, რაითა გადიდებდე ჩენ ღმრთის მშობელო, რომელი მარადის სანატრელ იქმენ. ყოვლად უბიწოთ და დედად ღმრთისა ჩვენისა. უპატიოსნესა ქერუბიმთასა და აღმატებით უზესთაესა სერაფიმთასა, განუხრწნელად მშობელსა სიტყვისა ღმრთისასა, მხოლოსა ღმრთის მშობელსა გალობით გადიდებდეთ. დიდება და მადლობა უფალს ყოველივესთვის, რაიცა მოგვაგო ჩვენ.